Goris municipalitetis sofel ახალშენში მცირე კონტინგენტიანი სკოლის რეაბილიტაციას ითხოვენ. Შენობა სიძველისგან ამორტიზებულია და დანგრევის პირასა. Სკოლაში მხოლოდ ორი საკლასო ოთახია და სასწავლო პროცესი კლას კომპლექტის პრინციპით მიმდინარეობს. ახალშენის სკოლა 1964 წელს ეთნიკური ოსი მოსახლეობის მოთხოვნით აშენდა. Სოფლის მცხოვრებლების მოთხოვნით იგი დღემდე ფუნქციონირებს. Мы тут в школе сгавизат да чем из мадади сам школаш да. Როგორც ასეთი რომ დაიხუროს და არ არის ნორმალურად გარემოტებული, მაშინ თავრობას შეუძლია რომ გააკეთოს ნორმალურად ეს სკოლა, როგორც აქვს ყველა სოფლის სკოლა. რაც ქვია სკოლა დაიხუროს აქ და ყველა სოფლის სკოლა ქონდეს და ჩემი შვილი სხვა სოფელში ვატარო იმის გულზე, ჩემ სოფლის სკოლა თეგნამდეთ არ მიდა. ასე გამოვლენ აქ ხალხი ამის წინააღმდეგ, იმიტომ არ არის. მე თორემ სკოლაში დავდიოდი ძალიან კმაყოფილი ვარ მით უმეტეს მასწავლებლებთან და ყველანაირად. ის მიჩვენე ასეთი სკოლა იყოს დახუროს, მაშინ გააკეთონ. ეს სკოლა შეწყმული არის ზეგდულეთის საჯარო სკოლასთან. გვაქვს პროგრამა, ტრანსპორტის მომსახურების პროგრამა, ამ სოფელს ემსახურება. ახალი ბავშვები გადაგყავ ზეგდულეთის სკოლაში მეხუთე კლასიდან და ზემოთ ვასწავლით, მაგრამ მშობლებმა გამოთქვეს სურვილი, რომ ერჩივნათ ამ მოძველებულ შენობაში ემუშავათ, ესწავლათ, რომ აი ტრანსპორტში ახლა მშობლებს ხო ვერ წამოყვებიან და წაყვებიან და პატარა ბავშვები ურჩევნიათ აქ ატარონ ვიდრე იქ და მხოლოდ ამის გამო დავტოვეთ ეს სკოლა რომ აი ამ მდგომარეობაში